ეს არტგენი ოფიციალურად დაიხურება, ეს რიგით მეცხრე არტგენია, რომელიც აბსოლუტებში მიმდინარეობს და დასკვნით საღამო შემი კოლეგა ნინო ქავთარაძე ესწრება. ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნინო, მოგესალმებით და გისმენთ. გამარჯობა, არტგენი წელს უკვე მეცხრე ტარდება. არტგენი 2011 დღეს დაიხურება. როგორც ორგანიზატორები აცხადებენ, წელს განსაკუთრებით ბევრი სტუმარი ყავდა ფესტივალს. არტგენი 2012 უცხოელი შემსრულებლების სიმრავლითაც გამოირჩეოდა. დღევანდელ საღამოსაც ალჟირულ ფრანგული ჯგუფის ფიტ ქარავანი დახურავს. ასევე იქნებიან ქართული ანსამბლები თბილისიდან, ქუთაისიდან და რაჭიდან. დიდ სცენაზე კონცერტები დაიწყება 9 საათზე. ამასთანავე პარალელურად იქნება მცირე სცენაზე გამომსვლელები იქნებიან. მანამდე კი ამ წუთებში უკვე მიმდინარეობს ქართული საბრძოლო ხელოვნების სხვადასხვა სახეობების ჩვენება. მოგვიანებით კი დაიწყება ქართული რაგბის ლელობურთის თამაში, რომელშიც მონაწილეობა ნებისმიერ მსურველს შეეძლება. ეს არის ძალიან კაი საინტერესო ჯგუფია. ძლიერი ჯგუფია და კაი მუსიკოსები არის, ალჟირელია თვითონ ერთი მთავარი სოლისტი. Ну სხვადასხვა ქვეყნიდან არის, მაგრამ საფრანგეთში ცხოვრობენ ძირითადად და არის ისეთი, ну, მაღალი დონის კაი ჯგუფია, ის ნახავს არინანეს. ჩალფორსნები მონაწილეები ვართ არტგენის ფესტივალის დაარსების დღიდან, ეს 2003 წლიდან დღემდე მოყოლებული ყოველ წელს მონაწილეობთ. ვაჩვენებთ და წარმოადგენთ ქართულ საბრძოლო ხელოვნებას, კერძოდ სხვადასხვა სახეობებს. ფარიკაობა, შუბოსნობა, მშვილდოსნობა, ჭიდაობა, კრივი, კიდევ უამრავი იარაღები გვაქვს არტგენილი და ამ ყველაფერს ვაჩვენებთ ხალხს. აღარ მოქმი ჩართვა.